მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოუწერია ტაროს არხი, გამოიწეროს, რომ არ გამორჩეს ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები და ასეთი თემატური გაშლები, ტაროს გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა სამ ვარიანტად და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენზე? ნახოთ აბა, პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთ ინფორმაციაც მიიღოთ, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. პირველი ვარიანტი, რას ფიქრობს თქვენზე ჩაფიქრებული პიროვნება? პირველი, რას ფიქრობს თქვენზე, მეორე, რას გრძნობს, მესამე, მისი მიზანი და შედეგი. პირველი, რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს? ფიქრობს თქვენთან ერთად ყოფნაზე. თქვენთან ერთად უნდა მას ყოფნა ამ ეტაპზე, ასეა განწყობილი. რას გრძნობს? რას გრძნობს? თქვენი დაკარგვა არ უნდა ჩემოკარგო. ძალიან არ უნდა თქვენი დაკარგვა ეხლა ამ ეტაპზე, ასეა განწყობილი. მისი მიზანი. ეს პიროვნება საკმაოდ ემოციურია და საკმაოდ მყარადგას, აი ამ მყარია ეს გრძნობა, რასაც განიცდის, დარწმუნებულია თავის თავში. მოდით ნახოთ აბა. აი ნახეთ. მისი მიზანი, აი ოჯახის შექმნა თქვენთან და მეოთხე, შედეგი. აი ძალიან დიდი პერსპექტივაა თქვენი ერთად ყოფნის, ძალიან დიდი. ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, არ ვიცი, შესანიშნავი ინფორმაციაა პირდაპირ. პირველი ვარიანტი. შემდეგ, მეორე ვარიანტი. რას ფიქრობს თქვენზე ჩაფიქრებული პიროვნება? კარგად ავჩეხოთ. რას ფიქრობს თქვენზე? რას გრძნობს? მეორე ვარიანტისთვის. მისი მიზანი. შედეგი. რას ფიქრობს? მეორე ვარიანტისთვის პასუხი. რას ფიქრობს? ფიქრობს, რომ ეს ურთიერთობა მისთვის იქნება რაღაც ახალი, რაღაცა სინათლე, რაღაცა გამონათება მის ცხოვრებაში, რაღაცა ნათელი. ის ამ ურთიერთობას უყურებს, როგორც აი ახალი გზა მის ცხოვრებაში, რაღაცა დიდი ცვლილებების პერიოდი. აი ასე აღიქვამს ამ ეხლანდელ პერიოდს. რას გრძნობს? მოდით ნახოთ აბა, რასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს. ყოველთვის არ არის ესეთი საშიში ეს არკანი, რასთან დაკავშირებით? რას გრძნობს? ეჭვიანია თქვენი დაკარგვის ეშინია. თქვენი დაკარგვის ეშინია წინააღმდეგ შემთხვევაში ეს თავისი ჩანაფიქრი, რომ აი რაღაცა დიდი კარგი ცვლილებები მოხდება მის ცხოვრებაში, ყველაფერი წყალში ჩაიყრება. არ უნდა ამ ურთიერთობის გაწყვეტა, არ უნდა ამ ურთიერთობის შეწყვეტა. თითქოს ვიღაცა არის თქვენ შორის, ვიღაცა მესამე პიროვნება, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი როლი ითამაშოს, ძალიან დიდი როლი შეასრულოს, რომ აი თქვენ ერთად არ იყოთ.
ესმით, ის მესამე პიროვნება არის, ვიღაცაი ძალიან ცუდად, ძალიან ცუდად მუშაობს ამ თქვენ შორის, თქვენი ურთიერთობის გაფუჭებისთვის არის აი მომართული ძალიან ისე. ძალიან ეშმაკურად. ჩაფიქრებული პიროვნების მიზანი. ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან მტკიცედ არის თავისი გრძნობებში და აი ნახეთ ძალიან მტკიცედ არის თავისი გრძნობებში და საუბარი და იცით ძალიან უჭირს ამ ურთიერთობაში ყოფნა. რატომ? ეხლავე გეტყვით. იმიტომ რომ რაღაცა ბევრი პრობლემებია, ბევრი დაბრკოლება, ბევრი წინააღმდეგობაა და ეს პიროვნება უკვე დაიღალა. აქ ვიღაცა ადამიანი უშლის ხელს, რომელიც პირდაპირ გამანადგურებლად მოქმედებს ამ ურთიერთობაზე. აქ კიდე ვიღაცა მოწინააღმდეგები და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ შორის არის რაღაც ესეთი კინკლაობა და კამათი. ზოგადად ამ ადამიანს უნდა ამ ურთიერთობის შენარჩუნება. შედეგი დაიდო აი ასეთი. დიდი პერსპექტივაა, რომ თქვენ ერთად იყოთ. დიდი პერსპექტივაა. მაგრამ აი ეს ყველაფერი უნდა გადალახოთ. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დაბრკოლება. სერიოზული დაბრკოლება თქვენს ურთიერთობაში. და აი ეს არის ზუსტად თქვენი გრძნობების გამოცდა. როგორ გაუძლებთ თქვენ ამ დაბრკოლებებს? ორი ვარიანტისთვის გაიშალა. დაგვრჩა მესამე ვარიანტი. ზიგი ვშლით ორაკულს ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენზე? ნახოთ აბა. რას ფიქრობს? მესამე ვარიანტი. რას გრძნობს? მისი მიზანი. შედეგი. რას ფიქრობს? ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. ფიქრობს ოჯახის შექმნაზე, ფიქრობს ფუძეზე, ფიქრობს სახლზე, ფიქრობს თქვენთან ერთად ყოფნაზე, ფიქრობს ბედნიერებაზე. რას გრძნობს? გრძნობს, რომ სტაბილურია ეს ურთიერთობა. გრძნობს და უნდა, რომ სტაბილური იყოს ეს ურთიერთობა. მას ის ყოველ შემთხვევაში მონდომებულია ამისთვის. მისი მიზანი, რომ აი ამ ბედნიერებით, აი ამ ურთიერთობებით, რომ ესე იგი, გაუშვას ყველაფერი წარსულში, ყველაფერი ცუდი, რაც არის, რომ გასუფთავდეს, რომ ადგილი დაიჭიროს აი ამ ბედნიერებამ თავის ცხოვრებაში და ყველაფერი ცუდი გაგზავნოს წარსულში. ის არის ამისთვის მონდომებული. შედეგი. ახალი ამბავი ოჯახთან, ფუძესთან დაკავშირებული ახალი ამბავი მოდის თქვენკენ. და მოდით ნახოთ აბა, რა ამბავია ეს, რასთან დაკავშირებული. ნახეთ, სასწაული არ არის? აი ეს ახალი ამბავი არის დაკავშირებული სიყვარულთან, ემოციებთან, სიხარულთან, ურთიერთობასთან, გესმით? ურთიერთობასთან, დიდ ბედნიერებასთან. აი სასწაული პასუხები ამოვიდა, სასწაული ინფორმაციები ამოვიდა სამივე ვარიანტში. სამივე ვარიანტი არის ძალიან ბედნიერი იყო, ძალიან ბედნიერი, ვინც ეხლა მე მიყურებს, ვიზედაც რეზონირდა ეხლა ეს ინფორმაციები. იცით რა არის, რომელი ვარიანტიც არ უნდა ჩაგეფიქრებინათ, ყველა ვარიანტი კარგია. ყველა ვარიანტი, რომელიმე რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, თქვენ ბედნიერი იქნებით. გესმით ხომ, რასაც ვამბობ? თქვენ ბედნიერი იქნებით, რომელი ვარიანტიც არ უნდა იყოს. აი მე მაგალითად ძალიან კმაყოფილი ვარ აი ამ საღამოს ორაკულის გაშლით, ძალიან. ესეც როგორ ამოვიდა წარსულში გზავნის, აი ასუფთავებს, რაღაც გასუფთავება ხდება ამ პიროვნების, აი ამ ცხოვრების გასუფთავება ხდება, არსებული რაღაცა უსიამოვნებების გასუფთავება, ეს ყველაფერი მიდის წარსულში და წინა პლანზე მოდის აი ეს ბედნიერება.
აი ნახეთ, მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება. პირდაპირ მნიშვნელობით მოიჩქარეს. აი შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არგანი და შეინახოთ მობილურში, რომ იმუშავოს აი ამ ორი არგანის ინფორმაცია. მთელი გული და სულით მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და იცით რა არის, თუ პირდაპირ ახდება ეს, რატომაც არა თავისუფლად გისურვებთ, რომ აი ეს თქვენ ცხოვრებაში აი ესე მოხდეს, ეს ბედნიერება. ის დაბრკოლებების ნუგეშინიათ, დაბრკოლებების გარეშე არსებობს საერთოდ რამე ბედნიერება? დაბრკოლებების გარეშე ესე ადვილად არ მოდის ბედნიერება, ჩემო კარგებო. თუ ადვილად მოდის და ადვილადვე მიდის, ისე რომ აი ესეს გაითვალისწინეთ, რაც ადვილად მოდის, ის ადვილად მიდის ჩვენი ცხოვრებიდან. ამიტომ არ შეგეშინდეთ აი ამ პრობლემების, ამ სირთულეების, რომელიც არის თქვენი გადასალახი. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, მადლიერების ხილაქზე დაწკაპებით. ეს აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ აქვე ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-343-593. დამერეგეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი ან ორაკული. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.